მაგრამ პუტინისადმი მე სიმპათია გამიჩა რატომ? ერთ ასპექტში. იმაში რომ პირდაპირ თქვა, მე ჩემს ქვეყანას მუჟიკების ქვეყანად ვიცნობ და ქალების და მე ამას არასოდეს არ დაუშვებ ჩემ ქვეყანაში. მადლობელია მისი ამ გამონათქვამის და მეორე, პატივსე ერთი რამეთ. ძლიერი პიროვნებაა, ჩემო კარგებო. მე ხوار ვიცახი რომ პუტინი ანგელოზია ფეხ დაშეცმული. პუტინი როგორ შეიძლება რომ ანგელოზი იყოს? მაგრამ ძლიერი პიროვნებაა და თავის სახელმწიფო მიყავს ისე რომ თერსობლებს ეუბნება რომ ციც ეგრე არ არის. მე რუსი ხალხის დღევანდელი ლიდერი ვარ და მე ჩემი ქვეყნის ინტერესებს ვიცავ და არავის არ შევაბალებ ამ ინტერესებს და მიყავს ეს ქვეყანა ესე ხო? დღეს ხო ხედავთ რა ხდება? სასაცილო მდგომარეობაა. მასთან ყველა მუხმოდრეკილია და სხვებთან ყელყელაობენ და უთო მაგრები არიან. ხო და რა თქმა უნდა სიმპათიებს და საერთოდ მითხა თქვა. ჩემო კარგებო, ნუ გავიწყებათ. მე აზერბაიჯანელები ძალიან მიყვარს. ძალიან პატრიოტი, ძალიან